ქალაქი გეგმებაა შენდეს 200 მეტრის სიმაღლის კაშხალი, რომელიც 530 ჰექტარი ფართობის დატბორვას გამოიწვევს. დროებით მივიწყებული ხუდონ ჰესი და ხაიშელების ულტიმატუმი. გამორიცხულია. ცოცხალი თავით არ დავთმობთ. ჩვენი სვანეთის განაჩენი ეს არის. ენერგეტიკის სამინისტროს უცვლელი პოზიცია და განსახლების სამოქმედო გეგმა. სრული პასუხისმგებლობით გიცხადებთ, რომ ხუდონი აუცილებლად აშენდება და მისი მშენებლობა დაიწყება ძალიან მოკლედ. რას ამბობენ ახალ ხაიშელები სვანეთში დაბრუნების პერსპექტივაზე? თუ არ მოგხედავენ შემდგომამდე, მე ავიყრებით და წავალთ. უკან დაბრუნდები სვანეთში. ნახეთ კვირას, საღამოს 8-ზე, გადაცემაში პანორამა.